აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალუბლიშვილის ხელმძღვანელობით აფხაზეთის მთავრობის სხდომა გაიმართა. სხდომაზე მთავრობის თავმჯდომარემ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის გამჭვირვალობის აუცილებლობაზე ისაუბრა, რაც დევნილი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე უნდა აისახოს. ასევე ყურადღება გაამახვილა დროებით დევნილ მოსახლეობასთან აქტიური შეხვედრებისა და პირადი კომუნიკაციის აუცილებლობაზე. მთავრობის წევრებმა სხდომაზე მოისმინეს ინფორმაცია საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე მდებარე აფხაზეთის საჯარო სკოლებსა და აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფ სამედიცინო დაწესებულებებში არსებული მდგომარეობის შესახებ. მინდა გთხოვოთ თითოეულ მინის თქვენს უწყებებთან ერთად, რომ გახვიდეთ კომპაქტურად დასახლებულ ადგილებში, რათა შევისწავლოთ ჩვენი დევნილი მოსახლეობის პრობლემატიკა კიდევ უფრო სიღრმისეულად. ჩემთვის მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია, რომ გაკონტროლდეს თითო თეთრი გახარჯული ბიუჯეტიდან თანხების ეფექტურად ხარჯვითი ნაწილი და, რაც ყველაზე მთავარი არის, იქნეს პროცესის გამჭვირვალეობა უზრუნველყოფილი, რათა დევნილმა მოსახლეობამ იცოდეს, თუ სად იხარჯება მათი თანხები, რა მიზნით იხარჯება ბიუჯეტის სახსრება, რომ კიდევ უფრო გამჭვირვალე იყოს ეს პროცესი. მთავრობის სხდომაზე მივიღეთ დავალებები, მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით. საუბარია ჩვენთან არსებული პოლიკლინიკების განვითარებაზე, რებრენდინგზე, რომ ხარისხიანი და ეფექტური მომსახურება მივაწოდოთ ჩვენ დევნილ მოსახლეობას და ამ მხრივ უნდა გაგედდეს ძირეული ცვლილებები ამ მიმართულებით. მთავრობის თავმჯდომარისაგან დღევანდელ სხდომაზე მივიღეთ დავალება ადგილზე შევისწავლოთ საკითხები, რაც აქვს დევნილ მოსახლეობას და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად შევეცდებით ოპერატიულად გადავწყვიტოთ ყველა ის საკითხი, რაც აქვს მოსახლეობას.